როგორც გითხარი, ჩვენი საყვარელი ნაწილი არის რაღაცების დატოვება, სამახსოვროდ. სიამოვნებით დავტოვებ. შეგიძლია იყოს ფრაზა, შეგიძლია იყოს კითხვა. მე მაქვს გონებაში, ჩვენ ეხლა არ მოვიტყუები, სანამ დავიწყებთ, უბრალოდ მითქეს, რომ რაღაც ერთი საათის წინ თუ არ ვიცი 50 წუთის წინ, რომ რაღაცა ფრაზა დაგვიტოვე და მე გავაერთიანებ ცოტა ფილოსოფიას და ფეხბურთს და მოვიპარავ თან ჩვენ საუბარსაც გავაერთიანებ. ჩვენ ხო ვილაპარაკეთ ავტობიოგრაფიების ქართულ დეფიციტზე, რომ არ გვაქვს. სამართლ ანდრეა პირლოს აქვს. კი ბატონო. ბიოგრაფია, ავტობიოგრაფია, რომელსაც ქვია ფანტასტიკური სახელი, იმიტომ რომ პირლოს ეს ძალიან უხდება. და რენე დეკარტეა. ვაზროვნებ მას შესადამე ვთამაშობ პირლოს შემთხვევაში, როგორც მოაზროვნე ფეხბურთელი, მე მგონია რომ კრუიფის ავტობიოგრაფიასთან ერთად, რომელსაც ქვია ჩემი შემოbrunება და ეგ არის კრუიფის, ანუ საფირმო ფინტზე აგებული სახელწოდება და მერე იქ ადამიანის პერსონალურ შემოbrunებას განხილულია. კი ბატონო. ეს არის საუკეთესო სახელი სპორტული წიგნი.